Slebis წინ დაწერილი ქეთი გაბისიანის სიმღერა ხომარ გიტირია ახლა ნეკასების კვერაძემ და დათონ ოზაძემ ნინო გულიაშვილის ვერსიით შეასრულეს. ჯერ დიდ სცენაზე არ გაჟღერებულა, თუმცა დუეტი სწორედ ქეთი გაბისიანის კონცეპტუალურ საღამოზე რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე შესრულდება. Ფიქრობ, ძალიან განსხვავებული ვერსია შექმნა ნინომ ამ სიმღერის, ძალიან საინტერესო ხმათა წყობით და ვფიქრობ, სწორედ ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ ძალიან მოიწონა მსმენელმა უკვე ტელეეთერის მეშვეობით გაჟღერების შემდეგ. ლირიული ჟანრის დუეტის გარდა ნეკასების კვერაძე ახალ სიმღერებზეც მუშაობს და კონცერტისთვის ემზადება. Მაქვს დაგეგმილი რამდენიმე კონცერტი, მათ შორის უახლოესი არის 21 მარტს ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში, ვახტანგ კახიძის მუსიკა კინოსა და თეატრისათვის. ასევე მე და დათო მუშაობთ რამდენიმე ახალ დუეტზე, რომელიც მალე ჩაიწერება და ალბათ ისევ მალე გესტუმრებით პრემიერებით და ეს არის უახლოესი გეგმები. შეგახსენებთ, რომ ნეკასების კვერაძისა და დათო ნოზაძის ახალი დუეტის პრემიერა რადიო ფორტუნაში შედგა.